ეხა აი ხო იცით რომ ჩემი ლაპარაკის შესაძლებლობების მაქსიმუმ 10%-ს ვიყენებ ეხა ამ გოგოს რო უყურებ, ხო ხვდებით მეგობრებო? რომ არ ვიყენებ ამ ჩემი ლაპარაკის 100% შესაძლებლობებს. გამოვიწერ, მაგრამ following არ მომწონს. კარგი ბიძი, მერე თან სამსახურის თემაზეც დავილაპარაკოთ რა. ემზო გადმოვა, აი ესა ბიძა ჩემი რა, ემზო ხარაძე რო აწერია. გადადი იქით. დაუწერე ბიძი რამე და დაგამატებს. მადლობა დაფოლოებისთვის. არ მინდა რომ რაღაცა უთხრა, არ მინდა რომ რამე ვაწყენო ეხა ისეთი საყვარელი გოგოა. სანდრა. ბატონო. ლექსების მოყვანა თუ იცი შენ? როგორ? ლექსების მოყოლა იცი? მერიდება ხოლმე. ნუ გერიდება, ჩათვალე რომ მარტო ხარ. არა. მერიდება. კარგი სანდრა, მაშინ ერთი ესეთი შემოთავაზება მაქვს. ჩვენ კომპანიაში რო დაგასაქმოთ, ამისთვის ჩემ რა ემზოს კომპანიაში რო დაგასაქმოთ, კარგი ლაპარაკი და მეტყველება უნდა შეგეძლოს რა. მოვიგე. ანუ თუ არ არა უშავს პრობლემა არა. თუ არ შეგიძლია, ჩვენ უნდა გასწავლოთ ეს ლაპარაკი და უნდა დაგხვეწოთ მაგ საკითხში. ხო შენ დახვეწილება სხვა საკითხში არ გაკლია. ანუ პირის აპარატთან დაკავშირებით ვგულისხმობ რა. ეხა მე მაინტერესებს შენი შესაძლებლობები, რამდენად შეგიძლია, რომ მოცემულ სიტუაციაში თავი გამოიწვრინო და თუ მოგიგებ, მინდა რომ ერთი წუთის განმავლობაში სიყვარული ამიხსნა, ისე რომ დამაჯერო ეს ყველაფერი რა. და ჩათვალე რომ ბინას ყიდი, მე კლიენტი ვარ და უნდა დამაჯერო რომ ვიყიდო ბინა. არა. აი ძალიან მაინტერესებს როგორ ამიხსნი სიყვარულს თუ მოგიგე და თუ მე წავაგე, მე აგიხსნი სიყვარულს. არც მინდა შენი სიყვარული ახლა და არც მინდა რომ მე ახსნა. ამიტომ. რატო? არ მინდა. მინდა რომ გახსნა ცოტა რა, ხო ხვდები ლაპარაკში და მინდა რომ აი ეს სიმორცხვე ცოტა უკან დაგატოვებინა. მე არ მინდა. შენ რა გინდა და რა არა, მაგ ყველაფერს აქამდე შენ წყვეტავდი. მომავალში რას გააკეთებ, ამ ყველაფერს ლევი გადაწყვეტ. რატო ესე მკაცრად, თო რატო ესე მკაცრად, რა ლევი გადაწყვიტავს? მე კაიფები და. აუ რა, ეხა აი შენ კომენტარს კითხავ, ეგ კომენტარი რო არ ვნახო, ეხა მე დამიუთეს ეგრევე. მაგარი შუსტრი მოდერები მყავს და ეგრევე დაამიუთეს. ეს ხომ უბრალოდ თამაშია, ჩემო სანდრა. სანდრა, ეს ხომ უბრალოდ თამაშია, ჩემო კარგო. არა. რატო? მიტომ. არ უნდა და რატო აძალებო? კაი, ჩემო ძმაო, აწი გავითვალისწინებ. მორცხვობა ყოველთვის უნდა, რო? მორცხვობა ყოველთვის უნდა დაიტოვოს კარგმა მანდილოსანმა. ღირსი ჭკვიანი გოგოა. ცუდი არავინ კომენტ გვიყურებს თან კომენტარებში ხო ხედავ და ისედაც არ მიყვარს ცუდს რო წერენ. ვნახოთ თუ დაკერა, აი შენ რა გონია თემური მე აქ ტიკტოკზე ვინმეს დაკერვას ან დაკერვა რა სიტყვა არის? არ მევასება, კაი, ცოტა ისე ვწეროთ რა აზრზე მოსულად, წმურად რა. ან დაკერვა რას ნიშნავს? აი ხო ხედავ როგორ მიუთდებიან ვინც რაღაცა ისეთ წერს. მე ყველაზე ადეკვატური ხალხი მიყურებს ტიკტოკზე ვაფშე. მე. ლამაზი გოგოა. ლევი აღარ გირტყა ოჯახს მინგრეო. კაი ბიძი. და რატო გინგრევ ოჯახს? ა ხო, всё იასნე და მომოვა მე ახ. ძალიან საყვარელია. კარგი. კარგი. ჯიჯი მაგ. ორი ვარდიც გვინდა მეგობრებო. გაპუნცელი სონი მადლობა. სონი მადლობა. მადლობა, მაგრამ სვანე ლევონ, ამ გოგოს რამე კითხვები არ აქვს შენთან დაკავშირებით? აი ეხა შენ კომენტარებში ვარ და ვერ ვხედავ მაგ კითხვას გენაწვალე. ანუ ისე ჩანს რა, ანუ კომენტარების ფილტრი მიყენია და მარტო მე ვხედავ რა და მოდერატორები ეგ კითხვა რო იწერა, ყველა სიტყვა არ იწერება აქ, ხო ხვდები? ხო გაზომვება გაქვს, კაი, ბაზარი არ არის, მაგრამ მე ჩემი მძიმე კითხვა ჩამირთე, აბა ეგ კომენტარი. რა, შენც კაი აზროვნება გაქვსო მე მეუბნები? შენც? კარგი. კი ვხედავ თუ აგებავ იმას. ენზო ბიძი გენაცვალე. ლევან, ამ გოგოს არ აქვს კითხვები შენთან და აგე ჩაგირთე კომენტარი. ხალხს. ჩაგირთე კომენტარი, აჰა. ვერ ხედავ რომ ჩაგირთე? რავი, არ მაქვს კითხვები. ვაფშე არანაირი? 27 წლის ხარ, ცხოვრობ აფრიკაში. ამჟამად. ამჟამად, კარგი. ლევან, ამ გოგოს თუ შეუქმნიდი კარგ ბედსო. მე ზუსტად მაგას ვცდილობ, მეგობრებო და მაგიტო ბიძაჩემს მაგიტო ვთხოვ, რომ დავასაქმოთ მეთქი და რაღაცა. მე მიყვარს ადამიანების დახმარება და გვერდში დგომა. სხვა სურვილს თუ შეგვისრულებსო. აკი შეხედე კომენტარებს და წაიკითხე რაც ავიკითხე. ნახე როგორ ვარ ეს ჩემო. რა პოზიციაზე თამაშობდა ფეხბურთსო? თავდამსხმელი. კრაინოი თუ ცენტრფორვარდი? კრაიზე? ცენტრში. ცენტრფორვარდი? ვაიმე რო გაგაბრაზო და თავი რომ ხიო, მერე რა. ცხვირში რო თავი დავარტყა, მე შენ თავის დარტყმა უეჭველი მაგრა გეცოდინება. სად თამაშობდა? დაოჯახებაზე თუ ფიქრობსო? არა, არავითარ შემთხვევაში. რატო? იმიტომ. ქეთკა, ესე იგი ხვალე ვსვავთ ქეთკა? აღარ მინდა დალევა რა. ანუ დამძიმები და მეთქი ამის ხმა რატომ მესმის? ქეთკა მიყვარხარ. სანდრა. მე ხვალ ჩემ მეგობრებთან ერთად ვაპირებ დალევას რა. და მე ეხლა ზოგადად ყველას არ ვეპატრი, ყველასთან დალევა და ჭამა ხო იცი რო არ შეიძლება რა. სხვებს დავეხმარები, ვაჭმევ, დავალევინებ, მაგრამ მე ყველგან და ყველასთან არ ვსვამ, ჩემო კარგო. საერთოდ? საერთოდ. აი რას გეუკითხები ეხლა, მაცდი ჯერ? იქ იქნება ბიძაჩემიც, სხვათა შორის. და ხვალე გასაუბრებასაც მოვაწყობ და თან პირადადაც გავიცნობთ ერთმანეთს და თან ბარშიც ცოტას გავერთობით. მუშაობაზე დავფიქრდები, მაგრამ დალევაზე და ხვალ ნახვაზე ვერ გეტყვით. კარგი, კარგი. მე არ გეხუმრები, მართლა გეუბნები. ვიცი რომ არ მეხუმრებ, მეც სერიოზულად გეუბნები. კარგი. ყოფილა მუშაობა დავფიქრდები და რა რამე მოგწერ. ქორწილში ლომით უნდა მოვიდე. მახო რა ბიჭო, პროსტა მიხარია აი ტიკტოკზე რომ ვიღაც კარგ გოგოს რო გავიცნობ და აი სახეს ადამიანის სახე ბევრ რაღაცას მეტყვევს. აი რო შევხედავ ეგრევე ვხვდები ვირისი სპასობნია, ვირისი გამკეთებელია ცხოვრებაში. აი ეგ არ მეშლება რა. და აი იმას რო შეხედავ სახე, ნახე პროსტა როგორი ნაზი არსებაა და აი ამან ცუდი რა უნდა გაგიკეთოს ცხოვრებაში და რატო უზიხარ კომენტარებს ესე გამალებულად? როგორ გამალებულად უზი? ჩემ კომენტარებში არ ვუზივარ მასე. ვაფშე რა ამბობ? ჩემი ხმა არ ქალებს არ გესმის შენი ხო? ხო, მომწერეს აქ რო არ ისმის. იცნობ ამ ტიპს აფრიკაში თუ ცხოვრობ, შავი რატო არა? აუ, მე იუმორი მიყვარს, ვღებულობ უცხო ადამიანებისას, მაგრამ შვედში მართლა იუმორს ვღებულობ და ეგეთი მდაბიო იუმორი არ მევასებია. დანდაიო, აი მეორად შენაყიდია. აუ, და სული მაგის ლოდინშია. არ გააბრაზ, თორე შეიძლება აფთრად იქცეს გაბრაზებული. ისე როდესმე თუ ბრაზდები, სანდრა, მაინტერესებს როგორი ხარ გაბრაზებული. მე ძალიან ცუდი გაბრაზება ვიცი. ჩემზე ცუდი? ნუ არ ვიცი როგორი გაბრაზება გაქვს, მაგრამ მე ძალიან ცუდი გაბრაზება მაქვს. სახელმეცნობა ეგრევე. ლოკები უეჭველი გიწითლდება. ანანოს იჯი მადლობა. აი ეს მიწითლდება. კარგი, და შენი ბუნებრივი თმის ფერი რა არის? ქერა. ნახე, მე ბავშვობიდან ვარ წითურა. ყაჩიკო, მადლობა. ყველას ჯიჯიკო. და ვიყავი ქერა, აი განახებ დაჟე ფოტოს, მოიცა? შეგიძლია რომ შენი ბავშვობის ფოტო გვანახო, ხო? კი. ქერა ვიყავი და მზეზე წითურა ვჩანდი. ხო და მე სულ წითურა მინდოდა და შევიღები. კარგი, აბა გვანახე და მერე მეც განახებ ჩემი ბავშვობის ფოტოს. ბანკეტის ფოტო მაქვს. მეც, კაი, გვანახე. ბანკეტის ფოტო დაახლოებით 3-4 წლის, სამი წლის წინ ქონდა ბანკეტი თუ ოთხი? ოთხი. ოთხი. სად არის მაგასაც ვერ პოვ. აი ქათამი დავიჭირეთ. ძა გიხდება, მე განახებ ეხა ჩემი ბავშვობის. ნახე, უკვე თავისუფლად. ადრე გახსოვს მეგო, გახსოვს მეგო. გახსოვთ მეგობრებო, ადრე აი ოჯახი რო სტუმრად მიხვედოდი და ალბომს რო დაგიდებდნენ და რო აი მე. აქ ალბომი. ეხა არის ეგრე რა, ტელეფონს განახებენ და ჯიმი вчера очень хороший день был и завтра тоже будет такой, когда ты будешь в Грузию брат, я хочу, чтобы мы вместе гуляваться. და ჩემი ერთი პროფესია არ მithქვია, სანდრა. რუსული ენის ფილოლოგი ვარ. ჩემზე კარგად არ გეცოდინება, ბევრი შეცდომა მქონდა ეხლა რუსულში. და რა ვთქვი შეცდომა, აბა? გულავაც არა, გულაც. А, он знает, как, что я разговариваю. Что я говорю. აი ხო იყო შენი ბავშვობის ფოტო, სანდრა. აი ჩემი ბავშვობის ფოტო. აი ჩემი ბავშვობის ფოტო. აი. რა საყვარლოა. ეგ შენი ძალიან ბავშვობის ფოტოა. ო შენი ხო აი ჩემი ბავშვობის ფოტო მაშინ. ძალიან საყვარელი ხარ სანდრა. მინდა გითხრა. TikTok-ზე აი ვის იცნობ ეხა ვინ გაიცენ დამწყები ხარ ვიცი უკვე მე TikTok-ის პრეზიდენტი ვარ ჩემო კარგო რო იცოდ. ცოტნე, დავითა. კიდე? და ცო. ვისთან თამაში მოგეწონა ყველაზე მეტად? ამის მერე მე რო ჩაგეთიშები, აი ვისთანაც გითამაშე. არ ვადარებ, ესე არავის. ლევან, სახის გამომეტყველებაზე შენ თვითონაც მიხვდები ვისთან მოეწონა ყველაზე მეტად თამაშიო. ჩართეთ აბა ეგ კომენტარი რომ გამოჯდეს, არ ჯერა ამას რომ ეგენი ეწერა. ბაბი ჩაურთე რა კომენტარი. ნახეთ მამაჩემის ნახატი განახოთ. მამამისი მხატვარიაო, ვიღაცამ კი დამიწერა მართლა. ნახეთ. ანუ შენც გაქვს ხატვის, ეს შენი დახატულია? არა, ეს მამაჩემის დახატულია. ეს ბიჭი კარგია, განსაკუთრებული ადამიანიაო მიწერენ. მადლობა უღრმესი ჩემო კარგო. ვცდილობ. ეს ყველა შენ მამა შენს ნახატია? ნახატებია. ძალიან კარგია მართლა. შენ გაქვს ხატვის ნიჭი? მაქვს, მაგრამ არ ვხატავ რა დიდად. და სიმღერის ან ცეკვის ნიჭი ხომ არ გაქვს ჩემო კარგო? არა. არა. არა, მე მაქვს და მეთქი შენ ხო არა გაქვს. არა, მე არ მაქვს სამწუხაროდ, ისეთი უნიჭო ვარ. კარგი. ყველა ადამიანს აქვს რაღაცა ნიჭი ცხოვრებაში, მთავარია როგორ მოახდენს ამ ნიჭის რეალიზებას. და გააჩნია რამდენად უნდა. ლევან, ერთად რომ გადახედოთ ნახატებსო? შეიძლება, სანდრა? რა ნახატებს? აი პირადად რომ ვნახო, ანუ მე ხელოვნებად მცოდნეც ვარ, ჩემო კარგო და ეს შორიდან, ანუ ვერ ვახერხებ რა რეალიზებას და აღქმას კარგად რა. და ესე პირადად რომ ვნახო ეგ ნახატები. აი მამაჩემი მწერს აგერ მოვიდის, როცა უნდა ნახოს პირადად ნახატები. მოკითხო მამას, გაიხარე ჩემო კარგო. მამა რამდენი წლის არის, სანდრა? 60. 60, ძალიან კარგი. თან TikTok-ზეა ესე გაასწორებს. თანამედროვეობა რა. თანამედროვე მშობელი რო ყავს, მაგრად ასწავლებს. всё, მამა თანახმაა აქ. всё, მამა თანახმაა. ძალიან კარგი. ეხა შენ ხარ დედასთან, მამასთან და ბებოსთან ერთად? ბიძასთან და ბიცალაც ჩემთან ერთად. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მთავარია ოჯახმა გამიცნო უკვე. მერაბ, ჩემი ძმა ხარ, ჯიჯი, მადლობა. მერაბ, ხვალისთვის მოემზადე, მაგარი დალევა გვიწევს. რო იცოდე, მერაბ, ჩემო ძმაო, ხვალისთვის მაგარი და არ მიზეზები და რაღაცეები არ იმას საქმე რა. არ დაიწყო, ხვალე გვიწ რობახაც იჩითება შენც, მეც. რავი, აი ხვალე იქნება არ და თვრალი ხარ? ძალიან არ გადათვრე, რომ ხვალე ცოტა ის გქონდეს. მადლობა დახვეწებისთვის. და ქეთკა მიწერს ჩვენი მეგობარი რა, ჩემი ძმაკაცია ეგ გოგო. ეს გოგო ჩვენთან ბარში დავპატიჟოთო ხვალეო? არა დავდივარ ბარში არ მევასება. ანუ ბარში განა ისე იქნება, სხვები კი არ იქნებიან, მარტო ჩვენ და ჩვენი სამეგობრო. არ მევასება ეგ დალევა, ბარი ისე არ მევასება. აუ რა კაი გოგო ხარ. დავდგე ეკლესია წავიდე. რა კაი და ეხა ვარჯიშობ, ხო? კი. ძალიან კარგი. რა კაი გოგოაო. ამას არ მოუგოთ რა მერაბ, ამას არ მოუგოთ. რას აკეთებ შენ ჯექი? მაგარია! მაგარი რაღაცა. უყურე და რას აკეთებ ბიჭო? შე რაღაცა. შე გინჯო, რას აკეთებ, რას? აი მერაბ დღეს რაც მოგწერე ინსტაგრამზე, რაც ინსტაგრამზე მოგწერე, აი დღეს არ გააკეთებ და დაგერხევა მაგრად. ვიცი რომ მთვრალი ხარ. ინსტაგრამზე რაც მოგწერე, აი გაითვალისწინე, ძალიან გთხოვ. ხო იცი როგორ მიყვარხარ შენ ჩემო? ნუ მალე ვინებთ ა დედამ. აუ თუ და ხვალე დილი თუ გაიღვიძე და სიგარეტის ფული არ გქონა, მერე მე არ მითხრა რამე ძმობას გავიცემ. მერაბ მთვრალია უკვე დავამოღამე. გამოტყვი გამოტყვი. არაფერი მერე გეტყვი რა. გამოტყვი დაგევასა, ხო? მე მიწერენ შენზე. ვიცი წავიკითხე. სამ შენ წაიკითხე, უკვე წაკითხული მქონდა. გაჩერდი ახლა ეს მსახიობი. შენ მსახიობიც უარ ხარ ამ პროფესიასთან ერთად. აი ვაი ვაი. ღადაობს ხალხო, ღადაობს. ღადაობს დამშვიდეთ. მერაბ მიყვარხარ შენ გიჯო კაცო შენ და ცვეთში ძმობას გავიცემ რა გაითვალისწინე რა. რა მართლა საყვარელი გოგო და მე ჩემი ჩვენი ერთ დღის აღმოჩენაა მეგობრებო. ო საღა ვაფშე არ ვღადაობ, რატო ჩამაჯინდნენ შენები გადმოდიან ვიღაცეები და ჩამაჯინდნენ ტო. რამეს გეღადავები სანდრა? რა წარბის აწევას როგორ იცოდნია? 22 წლის ვარ. მაია, ქალბატონო მაია, რამ გაგაგიჟა ტო ბებიის ტოლა ქალი ხარ, რებს მიწერ ტო. ბებიის ტოლა ხარ, რებს მიწერ ქალბატონო მაია. ზოდიაქო კითხეო. მართლა იწრება ხო ხედავ? მადლობა. ნუ იხარჯებით ხალხო. ეხა სანდრა წავედი, მართლა სასიამოვნო იყო შენი გაცნობა. მადლობა უღრმესი თამაშისთვის და წარმატებები გკოცნი და თუ მე სამსახურზეც რო გითხარ და რაღაცა სრული სერიოზულობით, იქამდე ხა პროდიუსერი და იმიჯ მეიკერი და რაღაცები გეხუმრებ, ბაზარი არაა, მაგრამ ზოდიაქოთი ვინ ხარ? ქალწული. დროები და წარმატებები. სასიამოვნო იყო შენი გაცნობა. Привет, Мари. Здравствуйте. Как вы? Нормально, вы как? У меня все отлично, дорогая, красивая, нежная. Давай, сколько победа? Один или двух? Не знаю. Давай двух. Давай, ты сильная или нет? Так нормально, не очень. Хорошо. Я тебе покажу грузинскую силу, Марича. Хорошо, хорошо. Хорошо. Пошли. ყველა მალაიქ თავში იუ არ მადო. ლევი ჩავრთავ ვითამაშოთ იქნებ ჩემთანაც. ჩართე ქეთო, ჩართე შენ მოგიკვდე. შენ მოგიკვდი, ჩართე ლაივი. ყველა მალაიქე ვაფშე სულ ყველამ ერთად. ვაიმე იმ გოგოს შეეშინდა ჩემ. სამ-სამჯერ ყველამ ეკრანს წითელი. ლევი იმ ბებოს რა უნდა რა დაწერ. მანო მადლობა. აუ არ მქონდა შეჩემა შენ ძმობას ფიცავ არ. და არც ვიცოდი თორე ხო იცი რომ ვიშოვიდი. შენ ძმობას ფიცავ რა. Ես մի կախում եմ մոտս ոնց որ 5 րոպե մեկ, բանը, հա, գիտեմ ինչի մասին ա խոսքը, պրոստո իմ ուղեղը մեկ ընդմեջ ժամանակ առ ժամանակ sometimes էլի ոնց որ not always, but sometimes կախում ա։ Եվ այդ իսկ պատճառով that's why մի քիչ ուշ ա էլի գալիս հասնում ոնց որ էս մեջտեղի մասը։ <laughs> Not good. It is very bad, ես կասեի։ Ապրես, Գրիգ ջան։ Այն ով էր։ Մերսի 46 001։ You know, why it is dead? Չէ, իրականում ես անգլերենից լավ եմ, ուղղակի հիմա սենց եմ խոսում, որ դուք մտածեք վատ եմ։ Մերսի, Էդ ջան։ Ես մա նոր տեսա։ მიდი მერაბ მიყვარ. გენაცვალე გულში. ახალ სიმღერას ჩაგახვევინებ მერაბ. მოიცა ერთი წუთი. ახალ სიმღერას ჩაგახვევინებ. როდემდე უნდა უსმინოთ? ზაჩემ წბია პალუბელს. როდემდე უნდა უსმინოთ ახალ სიმღერას ჩაგახვევინებ, მოიცა? მოიცა. ლევი ციკორეზე. მოიცა. როდემდე უნდა უსმინოთ ზაჩემ წბია პალუბელს? გაგისწორდება შენ ძმობას. სამი კბილი მეორე ხო. კაი ეხა ყველაფერს ნუ მომთხოვთ დედას გებ აფრიკაში ვცხოვრობ მე თვითონაც და ლაივს რო გავთიშავ დაგირიცხავ. ეხა ვერ დაგირიცხავ მეორე ტელეფონი არ მაქვს. გაგისწორდება მოусმინე ცოტა ხანი მოიცა. ჟორა ჯან, ապրես։ დოსი გენაცვალე. За закатами рассвет, поверь мне. Ну а ты любовь продал почем-то. За тобой не ოპა,. განახებ ჩვენ ძალას მეთქი ვეუბნები. იქამდე Тебе нежно быть, тебе как мне быть, скажи, помоги мне. ჯიჯი მიქს ხუთი დადო ყველამ ერთად ვაფშე. Губы сладкие, не забыла я. ჯიჯი შე სნაიპ! Подари мне. აუ ჩემი რა სილასო ანახებ ეგ მაინც არ მეთქვა დედას გემიცემ. Я тебе покажу грузинскую силу მეთქი. ჰაჯი ნოლ დო დუხპავედა. გენაცვალე ჯიჯი მადლობა უღრმესი ჩემო კარგო. კარგი, ყველასთან ნუ დამაწყვილებთ ხოლმე მეგობრებო, ვისთანაც დამინახავთ და ვისაც ჩავერთვები ხოლმე, რა უხდებით, ო? არა, მერაბ არაფერი არ გინდა ძმობას გავიცი. Нежными теперь как мне быть, скажи, помоги. ყველა მალაიქი. წადი მერაბ, წადი შენ ძმობას ვცავ, არაფერი არ გინდა. გამიტყდება მართლა. Губы сладкие. პროსტა გოგოს რო ჩავერთვები ხოლმე ვინმეს რა. მეც ეგ მივწერე ქეთო. Забыла я хоть чуть-чуть тепла. ყველა მალაიქი. Не светится солнце в моих глазах больше ты. მეც ეგ მივწერე მეთქი გოგო. მეც ეგ მივწერე მეთქი. აი მუსიკაზე გეუბნებოდ დღეს ჩართე მეთქი ბიჭო. ყველა მალაიქეთ მარიკუნა დაგბლოკა ვიცოდე. ჩატში ბიჭები ნუ დამიკერე. ჩატში ხალხი ნუ გიმასქენი რა ქვია, გააბრუნე. Я помню, она грелась, но я не предам. Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой бегал по пятам. Забыла все, ушла, оставив на душе туман. Я помню, она клялась, но я не предам. Я Джимми, ты мой брат. вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь ჩემ მახარ არ გინდა მერაბ მართლა გადი რა. Забыла все, ушла, оставив ბანანი на ყველას душе უღრმეს туман. ბელა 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 ბელა. Давай оставим в прошлом то, что между нами было. Я пойду вновь по барам, а ты მერაბას გარდა სხვა მითამაშეს ყველამ ერთად იქცევს. Какая мне гулящая вода. აჩიკო შენ გენაცვალე აჩიკო. ჯიგარი ხარ სოფი მადლობა. მერაბას გარდა სხვა მითამაშოს იქ სამში ყველამ ერთად ვაფშე. სოფი მადლობა. აჩიკო შენ გენაცვალე აჩიკო. ვაიმე მერაბ ხათო ყველას უღრმესი მადლობა აჩიკო მანაკლალას მადლობა. Но я не предам. Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой. სო ახალი ტრენდი გავაძრეთ მერაბ. აწი ამ სიმღერაზე ჩავრთავთ ხოლმე რა, რო ვგიჟობთ ხოლმე, ხო იცი როგორც რამე ამ მუსიკას ჩავრთავთ ხოლმე რა. სადაც ჩემ წიბია პალუბილ და ისინი მოძველდა უკვე ეხა ეს. Ушла, оставив на душе туман. Я помню, она клялась, но я не предам. Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой бегал по пятам. Забыла все, ушла, оставив на душе туман. И снова მშვიდიანებით ყველას უღრმესი. Иду в никуда. Душа снова крикнет. ազაზელის რომელი შენ აღვიძებ ჩემში ამ ქარიშხალს? მედი მერაბ წადი დაიძირე მომწყდი აქედან. ჩემ იცი მახარ ხო იცი როგორ მეგონა. Неси соль на раны, не нужен я ей. Опять я влюбленный и зол на აი როგორ მინდა რომ ვინმე გოგო ცხოვრებაში მიმღეროს აი ესეთი რაღაცა შენ აღვიძებ ჩემში ამ ქარიშხალს გიყურებ და შენი მელოტი მთიშავს შამპუნიგანდე სიმილატესთან ბრძოლით ყველა გზათმამდე მე გიყვას დაიპოვი ხო და მე შამპუნიგანდე აი ვიღაცა გოგო როგორ მინდა რომ მიმღეროს დედას გემცე. Ბელა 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 ბელა. მინდა რომ გიყურო შამპურს როგორ ტექსტი კი შენ არა ძმა კაცი გოგოსგან არ მინდა გოგო. აი ვისაც ვევასები და რა იმისგან. ყველამ ერთად სნაიპ ემსოფიცი შენ გენაცვალე. აძინ აძინ აჩიკო ემზობიძე თქვენ აუ ანია გენაცვალე აჩიკო და ემზობიძე. აუ როგორ მინდა რომ როგორ აძინ აძინ последний. როგორ მინდა რომ აი ანია წარმოიდგინე რომ ეხა აი კრესლოში ვზვარ, აი ეს გადაწეული მაქვს და ანია ენჯი მიმღერეს ლევი შენ აღვიძებ ჩემში ამ ქარიშხალს გიყურებ და შენი მელოტი მთელ შავს შამპუნი განდე სიმილოტესთან ბრძოლით ყველა გზა თმამდე მე გიყვანს და გიპოვნი ხო და მე შამპუნი განდე და მერე აქედან მე ვეუბნები. თავზე მელოტი ვტენი რევოლვერს ვემშვიდობები თმიან მეგობრებს. მელოტი ვარ აუ რა მელოტი მე აქედან რო ვაგრძელებ რა. მე აქედან რო უგრძელებ რა. Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой бегал по пятам. Забыла всё. ყველა малайკეთ ვაფშე. Я помню, она но я не предам. Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой бегал по пятам. ლუდი არის მაცივარში ლუდის მეტი რა მაქვს. ჟიგულოვსკაია, თან ხო იცი მე ჟიგულოვსკაია მიყვარს კეთო. Забыла всё, ушла, оставив. ლამაზ თვალება ანი ლაივშია უთხარით რომ ლევი ლევი წიბეჟ არა წიბეჟდოთ ეგ უკრაინელებთან ლევი გელოდება პროსტო დაუ ბილა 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 არა ჯერ არ ვარ გამთიშავე კეთო ოთხი ვარდი გვინდა. რაში უგუნებელ მყოფ ბრატ მაგ სიტყვას ვერ ვიძახი. რა ვშვები? რაში უგუნებელ ვყოფ? ვერ ვიძახი ბრატ სხვანაირად დამიწერი რა. ა ნინია ზატიკიას გაცნობა უნდა. კარგად შენ როგორ ხარ? ზატიკიას WhatsApp-ი მაქვს და დაურეკავ რა. აჩიკომ X5 დადო და X3. ყველამ ერთად ვაფშე everyone. ბაზარი არა ვითარ. ხოლე ბრატ, რაც გაგისწორდება, ოღონდ კროკოზე და აჭარაზე ფულის ჩარიცხვა არ მეთქვა, საჭმელი თუ ქშია და რამე ბაზარი არა, მაგრამ აი ცვეჩქეონი კროკოზე და აჭარაზე და ეგეთ რაღაცებზე ფულის ჩარიცხვა არ მთხოვ. გენაცვალე ბრატუხა. იმიტომ რომ მე თამაში და მაგაში ხელს არავის არ შევუწყობ ბრატ. აჩიკო შენ გენაცვალე. Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой бегал по пятам. Забыла всё, ушла, оставив на душе. აუ, ჩემ კიდე კაი ააცილეს იქსავს. რა ხვალამდე 100 ევრო გინდა? მე რო ფული დამჭირდეს ქეთო, შენ მეიმედები რომ დაგირეკო, მე კაიფებ, იმიტომ მე მთხოვ ფულს, ა? Я помню, но я не предам. Я часто ვიცი რო ღადავ, მეც ვღადავ. вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой бегал по пятам. Забыла всё, ушла, оставив на душе туман. И снова один, иду в никуда. Душа снова крикнет. მოდი მეგაც არ მინდა ბიძი, არა დედას გექცევ. მარიკონეს დავუბრუნავ სულ რომ მჭირდებოდეს, აი ემზო, არ მე შენთან როგორი ურთიერთობა მაქვს რა. აი ხო ძალიან ახლო ურთი ვერ გთხოვ, შანსი არ არსებულია. მე რო ვინმეს ფული უთხოვ, მან ჩამისკდეს მიწადო. ვერ ვთხოვ ვერავის, შანსი არა, მაგრამ მიტყდება ეგეთი რაღაცეები. Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой бегал по пятам. Забыла всё, ушла, оставив на душе туман. И снова აუ მეც დავეგო. иду в никуда. აუ რაღაცა ძალიან. სასიყვარულო მუსიკებში ვარ და ბარემ ამასაც ჩავრთავ და ეგ არის რა. ეს სიმღერა იცის ვინებსაც ეძღვნებათ რა. თვითონ მიხვდება ეგ რა. თვითონ მიხვდება ეგ. ხო, ეგრე ვნახავ. გზა მეტია ფერებზე მეტია. და იმ ქუჩაზე მეტია, სადაც უშენობამ დაისადგმა. თავისუფლების მეტროს სადგურზე მატარებელმა კარი დახურა. სნაიპ რა არ წავაგოთ, ეს ხელი 100 ხული გვაგებო. ოპა! აჩიკო, შენ გენაცვალებ რა ბულშიტ. სპასიბა ზაიგრო მარიჩა. მარტის 13 და მომღერება. ნეტა ეხლა დრო გააჩერა და გენაცვალე შენ ცნებებით მოვხვდები. უშენო მგონი მოვკვდები. უშენო მგონი მოვკვდები. When the sun goes down, I can't sleep without you. I can't live without you. ისე მენატრება. Привет, друг мой. Как ты? Ты как, брат? У меня все отлично. У меня тоже, спасибо. До двух побед играем? Давай, начали. Давай. Давай. ყველამ ალაიქეთ, ეხა 400 კაცი უყურებს, უეჭველი უნდა მოვუყურო. მე ბიძი ეს ერთი ხუთი წუთი დამithმე რა. ეს ერთი ხუთი წუთი დამithმე, იქსები დაალაგე და გადი. მე კიდე მანამდე მოვალ მაცივრიდან ერთ ფოთლუც გამოვიღებ და მოვალ სანამ იქ ხო ამ ხელში რა. ხო, ანი დეპრესიაში ვარ. უცნობ მარეში მიმატოვეს და დამტოვეს გარეულ ქანჟებში. არა, ქეთო, ნუღამი, აი დასალევად ვერ აღარაოს შენ თავს ვიცავ, აი ურატყუილად დავიფიცე. კოფე գնաս կոֆե դնես վաղը, հա ջան? Առ ջան ապրես։ Քելեք կոֆեն գցենք վաղը, ընկերներ։ Այսօր արդեն 3 ուշ էր։ Ես էլ ասեմ, вообще ժամը 2-ից հետո պետք է չծխեի էլ, բայց ոչինչ։ Վաղը կխմենք, օքեյ, մնաց վաղը։ Էմի, ապրես լայքերի համար, ջիգար։ Ընկերներ, երկու խաղ տրամադրեք ինձ, էլի, բայց առանց ձեզ նեղություն տալու։ Աշուլ, ապրես, Աննա Մարի ապրես։ Աննս ստեղ չի։ Էս ինչ բան էր, կիրակի էր ու մեր հետ չմնաց։ Աչքս գնացել է շոպինգի բանի։ Ռոբ ջան, ապրես։ Էմի, ապրես, հարազատ։ Բա քեզ ո՞նց դիմեմ։ Վանդրեր, ինչ ա նշանակում, խաղի միջի անուն ա։ ანი ჩართულ რომელმა ანი, ჩემმა სიყვარულის ელექსიკმა? აი ამას მოუგო და ამას მოუგო ჯერ და აუ რატო არ ალაიქებთ ზმურად მითხარით, ჰა? რატო არ ალაიქებთ მითხარით, რამე გაწყენინეთ, არ გიყვარვართ გულეები? გაჯმენთ, მახარ გაჯმა როგორ? აა სხვანი მელოდება. ისანი არა და მეორიანი. აუ, ამას მოუგოთ და მერე გპირდებით, რომ მაგარი შოუ გაიჩნდება. ცეკვებით და მთელი ამბებით. ვიცი რომელი ანის მელოდება. ამას მოუგოთ, ცოტა ნასტრაენია გავაზროთ და ეგ. და ქეთო, ეს მუსიკა კიდე აქ ხარ ქეთო? რა ქალებს ვეღარ უითვლი გოგო. აი როდისმე შენთან რო გავჩი თუ არ ჩემს ძმაკაცოსთან რამე ქალებზე ბაზარი დამიწყე ან ვინმე მომიყვანია? ხო ხედავ როგორი და დაჟე გუშინ მარიც მაგას მარი მიცნობს მე ხასიათები და მარიც მაგას მეუბნებოდა გუშინ, რომ ლეონ შენ თუ ესე დაჭკვიანებული იქნებოდი, რომ მე არ მეგონა. ყველა მალაიქით. იქსი გვაქვს ვინმეს? კაი, იქალე, ხო. გვაქვს ვინმეს იქსი? დააგდე ემსო ბიძი, დაგავიწყდა ამ ხელში. 20 წამზე დააგდე, ისინიც ითამაშებენ. გული და შენი გული ჯაჯვით არის გადამებული, სადაც წახვალ თან გაყვება ჩემი გრძნობა და სიყვარული, სადაც წახვალ თან გაყვება ჩემი გრძნობა და სიყვარული. 20 წამზე დააგდე ბიძი, არ დაგავიწყდეს რა. ჩემი ხან, ჩემი გულის დარდი ხარ, ჩემი ხან. ბიძი გინაცვლე ყველამ ერთად everyone და დარდი ხარ. ბიძი შენ გინ ერთი ხელი წაემას მოუგოთ და მერე ანის ვრთავ. ის ლამაზიანი როა. ლამაზიანი, ლამაზ თვალებიანი. ერთი ხელიც ამას მოუგოთ და ეგ 1-0 ბრატ. შენი ცისფერი თვალები როგორ მენატრება. მე კარაწელნეს ეს ვერ მაინც ჩემი იქნები. სიყვარული დნება გული შენი თავა დატანჯული აჩი შენ გენაცვალე ბრატობა დნება გული შენი თავა დატანჯული ჩემი ხარ ჩემი ხარ ჩემი გულის დარდი ხარ ჩემი ხარ ჩემი ხარ ყვავილი და დარდი ხარ. გვერდზე მადლობა. იმასაც გაუსწორდა ეს მუსიკა. ქეთკა შენ რა არ გაგისწორდა შენ ჯიგარძაღლო. ყველას ლაიქები ვაფშე რა ეს ხელიც მოუგოთ. ჩემი გული და შენი გული. სალამი მიშა. ჯაჯვით არის გადა იმას აგე იქით რო არის. გოგო შენ სულ მგელანდება რაღაცები იქით რო არის ისიც ამ სიმღერაზე მღეროდა და ცეკვავდა. კარგად ვერძი შენ როგორ. 30 ქულა გვინდა. ჩემი გრძნობა და სიყვარული. სადაც წახვალ თან გაყვება ჩემი გრძნობა და სიყვარული. ჩემი ხარ ჩემი ხარ ჩემი გულის დარდი ხარ ჩემი ხარ. წავიდა X5 დაიდო ყველამ ერთად. და დარდი ბიძი მიყვარხარ ბიძი. ჩემი ხარ ვერძი ბიძი მადლობა. დარდი ხარ ჩემი ხარ ჩემი ხარ. აჩი გენაცვალე ბრატ. აუ მაგი რის ხასი ოპა ოპა დაიწყეს იქიდანაც everyone. ხათო გენაცვალე ნაირა პრივეტ. ყველა 20 წამზე დაიდება იქ და ყველამ ერთად. მე ნოლზე ვარ, ო ბიძა ჩემო. კაი, სხვამ უნდა ითამაშოს მაშინ რა, ეს ხელიც მოუგოთ და ეგ არის. მოიცა ერთ წუთს. აუ, ჩემი ანი მინდა რომ ლაივში იყოს, ანი აი მჭირა. მომენატრა. ისე იმ დღეს რა ლამაზი იყო. ბაზარი არა. ჩემი თვალები რა თვალებია. შენი თვალები გაიხარე ნინა. ხო, ნახე. ვნახე ბაბა. ანი როგორც კი მახსენდება თვალები ეგრევე მიწითლდება და აი არ დაიჯერო ბღადო. დააგდე ბიძი X5. ბიძი X5 დააგდე. წავიდა ყველამ ერთად ვაფშე. შეგენაცვალე, შეგიჟო. წავეხმაროთ ცოტ-ცოტა რა. ოპა! ყველაფერი ეს რა, აჩი შენ გენაცვალე, ემზო აჩი თქვენ გენაცვალე. Спасибо, друг, заиграл. Ты хороший. Брат, за игру, от души. Ты хороший человек, от души тебе, брат. Взаимно, брат, спасибо. Давай, удачи. კი არა, ორი წამი გამერვე წყალს დავალებ და მოვალ და გპირდებით რომ შოუები იქნება რა, ჯერ ვაფშე არ დაუღლელი ვარ და ხოლსი ვარ. სულ ორი წამი წყლის დალევა და მოვალ. Всё, ლევი ადგილზეა, მეგობრებო. ლევი ადგილზეა. თამაშობს შოთა დაუწერე რომ ლევი გელოდებაო რა. პრივეტ სიყო. შოთა დაუწერე რომ ლევი გელოდებაო რა. მეორე ტელეფონი არ მაქვს. მოიცა ერთ წუთს კომპიუტერით დავუწერ. ლევი გელოდებაო. კარგად შენ როგორ სულ ორი წამი არ გახვიდეთ პროსტა რა. განათების დროა. ო ეს რა თმინდა მოიცა ერთ წუთს. მაგარი გოგო უნდა მოვიყვანო. ეს არ მინდა. გესტებს ვერ გესტებიც იქნება, მოიცა. პროსტა ეს რა პასუხს გამცემს რა. ო როგორ ვაჟ სახეს იღებს ლევის რო უხსენებ, აი ესეთ სახეს იღებს, აი. რატო იღებ? ლევი გეუბნება ჩამერთეო. გაორმაგება, გაივლე. რა ვიღაცას ეთამაშება, ის არის 94000 ქულას თუ 90000 ქულას. თვით ლევი პაჭკორია გითხოვს, ხო არა, ადაო. აუ დაველოდო, ხაზ ორი წუთიც კი ცხოვრებაში არ დავლოდები ვარ, ამას დაველოდო ვითომ? ამას დაველოდო ვითომ ორი წუთი? წვეთში ორი წუთით აველოდო ეხა. არა. ბარუშოთ. დაველოდო, იაგო ნახე, იცის რომ ლამაზი ქალია და იცის რომ ლამაზი ქალი. უი ვაი რა ბაბნიკი ხარ იაგო. იცის რომ ლამაზი ქალი უნდა ჩავრთო და როგორ იმაზეა. დაელოდე, დაელოდე. ერთი წუთი და 47 წამი დარჩა. წვერი არ უნდა მოიბარშო. რატო უნდა მოვიბარშო წვერი? რა გინდა თავზე თმა არა მაქვს და წვერი მაინც მქონდეს და ამ ხელის მერე თამაში რო დაიწყოს. აუ არა და თუ ჩამეძინებ გესტების ხმა დაგიყვირებ ქეთო, დაგიყვირებ ქეთო და გაგეღვიძება. აი ისე დაგიყვირებ, ქეთოს დავიყვირებ ძალიან ხმამაღლა და დამიჯერე რომ გაგეღვიძებ. არა, უწვეროდ არ ვარ ესეთი სიმპათიური როგორც ეხა ვარ და ვერ გავიბარსებ წვერს. აუ 55 წამი, რომელიც ჩემ ცხოვრებაში ერთ საუკუნედ იქცა. სო ტექსტები დალაგებული მაქვს უკვე. მთავარია ჯერ ჩავრთო. ტექსტები უკვე აქ ადგილზე არა. ტექსტები დალაგებული მოიცა ერთი წუთი. მთელი სახლი უწითლდება ამას, რომ კომპლიმენტებს ვეუბნები და რაღაცებს და მაგაზე ვკაიფობ მაგრად რა. აუ, ჩემი მართლა რამდენი ხანია ეს ერთი წუთი რა ვერ გავ. ნუ მაგ ვაჟნ სახეს დება. ვიცი რომ ისეთ პალაჟიანზე მოგიყო, ყოველ ორ წუთში უნდა მირეკვა სათხარ-სათხარო და მაგ ვაჟნ სახეს მაინც ნუ იღებთ, აა. всё, მოიცა. არა რა შეყვარებული მე კაიფებ. მოიცა ერთი წამი. ანა. ლევი. მე შენ მე კომპიუტერით გაკვირდებოდი რა გიყურებდი რო თამაშობდი და ერთი წუთი რო იყო დარჩენილი მაშინ შემოვედი და ეს ერთი წუთი ჩემთვის ერთ საუკუნედ იყო რა, ერთ საუკუნეს ტოლფას უდრი და ლოდინი ეს ერთი წუთი. ანა, მინდა მოგვიყვე სამი ყველაზე ცუდი დღის შესახებ ცხოვრებაში, რაც მქონია. ეს სამი დღე უშენოდ გატარებული სამი დღე იყო, რომელიც ვერ გიხილე. რომელიც სამი დღეც ვერ გიხილე. ანა. მე შენ ძალიან მაგრად მომენებ რა. ნუ, ერთი წამი და ერთი წუთი დამელოდე და ერთი წუთი. რა რას ამბობდი? აა მე შენ ეს სამი დღე ჩემთვის ყველაზე ცუდი სამი დღე იყო, რაც უშენოდ გავატარე და რაც შენ არ ჭამდი, არ სვამდი, ხო, საერთოდ? არა. კეთო, უე ჩვენი ლაივი ნახა ამან გუშინ. და ეს სამი დღე მე ძალიან ეჭვიანი ვარ, ეგოისტი და მიმთვისებელი რა. სად იყავი ეს სამი დღე? რა ვიცი, რა ვიცი, არ არის ჩემთვის დღე ხო იყო და საჩუქრებს ვჩუქნი, რომ დრო არ მქონდა ფიზიკურად რო შემოსულიყავ, ხან იქ გავარბოდი ერთ საჩუქარი რო ამეღო, ხან აქეთ მეორე საჩუქარი. ანუ ერთ დღეში ვერ ჩაეტივნენ, მიხვდები ჩემი ისინი რა ქვია. შენი პაკლონიკები? კი, ხო და რა ვიცი. დრო ვერ გამოვნახე რომ შემოსულიყავი. კარგი, მოიცა ერთ წამი დაველოდე. ანა. ნუ ელოდები ფიროსმანის მილიონ ვარდებს. თუ გინდა ერთშიც დაინახავ გრძნობების ქარცაცილს. ეს ყვავილები შედის შენ იცი. ეს ყვავილები შენთვის შევიძინე. გაჩუქეს ეგ? შენთვის ვიყიდე მეთქი რა მაჩუქე. ძირითადად მე საქართველოში არ ვარ. დაჭკნება მანამდე ყვავილები თუ იმაშია, მიწაშია. ყოველ დღე ახალ-ახალს მოვატანებ არა. შენ მაგაზე არ იტანე. მთავარია ჩვენი გრძნობები არ დაჭკნეს ერთმანეთის მიმართ. და ჩვენი განცდები და ჩვენი ემოციები. ის ემოციები და ის ქიმია, რომელიც მე და შენ ერთმანეთის მიმართ გვაკავშირებს. ხო და რატომ ესაუბრებით? ნელა-ნელა მოდის, იწევს. მეზობელს მოუპარი აი ივნიდან. საიდან მოიყენე ეს ყვავილებიო და მეზობელს მოუპარი აი ივნიდან. აბა რა თვინა ასეთ ლამაზ გოგოს ესეთ ყვავილს უყიდი ვიტო. ანა. დიახ. ბატონო ლევი გისმენთ. სასაფლაოზე მოპარულს გავსო. კარგი რა სასაფლაოზე მოპარულს გავსო, რო გამაგიდე. არ მინდა ყვავილები. არის ბევრი გაჩუქეს ისე და კი, არის ამის ნაკლები. მთავარია ვინ გაჩუქეს. მაგის ნაკლებობას არ განვიცდი. მთავარია ვინ გაჩუქეს. ლევან ამ გოგოს რო ხედავ თვალები რატო გიცრემლიანდება? ეხა ჩაცრემლიანებული მაქვს თვალები. შორს რო ვარ ეტყობა ვენატრები და რაღაც სხვანაირად როგორ გამოხატოს ემოციები. ლევი. ვითამაშოთ? ანუ ცეკვით ვერ ვიცეკვებ. კარგი, სიყვარულის ახსნაზე, მაშინ წინაზეც მე მომიწე სიყვარული. ხო, ახსენი ერთხელ. მერე შენგან მინდა, თუ არა მე სხვა რამეს გავაკეთებ. მოდი ერთხელ ისე გეთამაშებ. ისე არა, კაროჩე წაგებული სიყვარულს ახსნის. მე სხვა რამეს ვაკეთებ, შენ მითხრა და გავაკეთებ. აი ესე მე როგორც მინდა ისე ავხსნი ოღონდ, ოკეი? რა შენ როგორც ისე რომ აი განწყობა ამიმაღლდეს და დავრწმუნდე რომ შენ მე მართლა გიყვარულ და ჩემ გამო ცხოვრებაში ყველაფრისთვის მზად ხარ, ვაფშე ყველა კაცი კიდია და აი ეგეთი რაღაცები. თუ არ კასავით გოგოა თვალებს წვავსო, მეც მაგიტო ჩამისისხლიანა თვალები. ვალაიქოთ მეგობრებო, ვალაიქოთ. ყველა მალე. ავსტრიაშია მეგობრებო, მაგრამ საქართველოში მალე იქ. ყველა მალე იქ თვალს. და რა ჯანმრთელია ეს გოგო. Я помню, но я не предам. Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь არის გამოგზავნება უმაღლება თუ არ ვცდები. Но было всё ушла, оставив на душе ხადეთ აბა რამე. მეც Слабо, но я не предам. მოვალ Я часто вспоминаю тебя где-то каблуком. Был болен лишь тобой, за тобой бегал по пятам. Забыла всё, ушла, оставив на душе ვალაიქოთ ყველა. Забыла, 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 забыла. Давай оставим в прошлом то, что между нами было. Я пойду вновь по барам, а ты пойдешь по ეგ არის, იქ სამი გვერთვება თამაში სურვილზე. ლევან, შენ დღეს ვიცით, რომ ლაივის ჩართვას არ აპირებდი. სავარაუდოდ გადათვალე, რომ სამი დღე გავიდა და იმიტომ ჩართე ლაივიო? ყველაფერს ნუ მიწერთ რა, მეგობრებო, კარგით რა. ეკა, მადლობა. Чем такая мне нужна? სამი ვარდი გვინდა მეგობრებო. ყველამ ერთად. ეს ხელი მომაგებინეთ რა. ნე, მადლობა. აჩი, მადლობა ყველას. ყველას უღრმეს მადლობა. მადლობა, მაგრამ ბატონო ეს ხელი მომეხმარო და დამილაიქო. Qysh marove ti ka shpejt Ato pas ke gjetë. დამილაიქე რა. Ty shumë e lehtë Me maru. X5 და დუაჩი და ყველამ ერთად ბუკა გენაცვალე, ბუკა. Është vetë ti ke me me. ოპა, ოპა, იქიდან რა მომზადებულები შემოვიდნენ. Elektorana Tim pa shpirt je mama. ბუკა შენ გენაცვალე ბუკა ეკა ყველას უღრმესება. დეჟა ვუ. მაგარი ჯამრთელი ჭერს ბუკა შენ გენაცვალე ბუკა. მოიგოს როგორ მაგრამ ავუხლიმების ნანახი. რა? არაფერი, არაფერი. Nuk kom faj që ti ke shku, faj ki ti që je largu, ti shkove pa menu. E tash më thi çdo natë, pe di që s'je rahat. აუ, ერთი კარგი სურვილი მაქვს ძალიან რა. სიყვარულის ახსნის მერე ეგ უნდა გაგაკეთე რა. უკვე ეს მოვიგო და მეორე ხელსაც მიგებს. რა? ანუ ეს უკვე მოიგე და მეორე ხელსაც მიგებ, ანუ ხო? მე მასე მაგ გადაწყვეტი, როგორც მე გადავწყვეტავ ცხოვრებაში, ისე იქნება. შენ ცხოვრებაში. რაო, X5-იო ბოლოშიო? ჩვენ გვაქვს ვინმეს X5? ბიძი თუ არ გზინავს, ბოლო 20 წამზე დამიგე X5 რა. ემზო ბიძი თუ არ გზინავს, ბოლო 20 წამზე დამიგე X5 რა. აი. Город за окном медленно гасит свет. Строки так и прут под крепкий. ბარო, ბარო. И твои шаги все ближе ко мне, а времени напомнит нам только заря. Столько радости мне приносит твой смех, столько уже строк я успел написать, столько не встречал в этой серой толпе. Ты не такая, как все, как героиня. ვიცი რომ სნაიპი აქვს და ყურადღებით ბოლოს. С тобой краток, обещаний сладких. დააგდე 20 წამზე, აბა ბიძი თუ არ გზინავს, ყველა მერდა. Буду рядом, самый низкий градус, в тепле моих объятий. Медленно и плавно ты таешь без ბუკა გენაცვალე, ბუკა. Суета не манит, უღრმესი მადლობა ბუკა. В комнате молчание, ведь нам не надо слов. აჩიკო, თქვენ გენაცვალეთ K700 მადლობა. Ты как милый ангел, укутанная сном. მოიგე. По черту скажите, кому она нужна. Скинь свою одежду и включи свой. Ляжь ко мне поближе, ты не заснешь до утра. После Твои сонные глаза. Глаза. ეს პირველი არ არის ჩემთვის მეგობრებო. ასე რომ უკვე გამოცდილება მაქვს ამ სფეროში. დავიწყე. პირველი არ არის, ანუ მე გოგოებს ვისთვისაც ეს სურვილი მithქვია, ყველა მეუბნება, აუ იცი რა, მე ცხოვრებაში სიყვარული არ ამიხსნია, შენ აგიხსნია? TikTok-ზე რამდენისთვისაც გინდა. კაი, დავიწყოთ. არა, ახლა დამაჯერებელი უნდა იყოს. ახლა მე როგორც მინდა და როგორც შევძლებ, ისე გავაკეთებ. ცოტა უკან გაიწერო, უფრო დავწმუნდე. უფრო დავწმუნდე კი არა, ხო, უფრო. ის ახლოდან რომ ვისაუბრ, არ გჯერა? კარგი, გისმენთ. დავ დუბლი ერთი. ლევი. ანუ ესეთი რაღაცები საერთოდ გამომდის ხოლმე. კაი, მოდი გამომდიო. ლევი. დიახ. ეს რა არის, ჩემი? ეს რა არის და? გამომდის, რა გავაკეთო? ძალიან გამომაშტო. მაშინ მოდი ესე რომ კაი ხო? ძალიან მომწონ ხარ. მინდა რომ ჩემი დარჩენილი ცხოვრება შენს გვერდით გავატარო. გულში. ხო, აი რაღაც მემართება ხოლმე რო გიყურებ რა. ეს მართლა სიძაქს ახლა. მერე? მე არ ვარ. შენ რო ხედავ ხოლმე ცუდად ხვდები, ასე რომ გადაწყვეტილია, ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ. გინდა რომ ყოველ ჩემ კლავზე გეღვიძებო ეს? ეს ახლა როგორ არ. ნუ ნერვიულობ, მოეშვე. აი ბიჭო გაცი, ეგ მორჭ რაღა მთელი სიყვარულს ხო არა უხსნი. ანა. მზად ხარ რომ ყოველ ლოგინში ყავა და კრუასანები მომართვა? ჩენ რომ მომართვა? დუბლი მეორე, არ ვარგოდა პირველი, წავედი. ღიმილის, სიცილის და ყველაფრის გარეშე. მე მოგართმევ ყოველ დილით, ხო? ხო, კაი. არა. დილით საღამოს როცა გაგისწორდება, მაშინ მოგართმევ. კაი თანა. მოასწრებს. თანახმა ხარ, ხო? კარგი. დუბლი მეორე. რა დუბლი მეორე მეყო всё. არ ვარგოდა. ანუ სხვანაირად ვერ ავხსნი სიყვა არ არ და რაღაცეების გარე. მეტი არტისტიზმი დამანახა. ანუ რა გავაკეთო რა ვქნა ლევი. მეგობრებო, ხო საკმარისი იყო, ხო დაიჯერეთ? ჩემთვის არ იყო ეს დამაკავებელი. აა ხო, მართლა ოი ლევი, იმას დავამატებ, რომ ყავას არ სვამ. რასაც სვამ? ხო, წვენს, ფორთოხლის წვენს, ახალგაწვევის. გაგიწურავ. გაგიწურავ, არ არის პრობლემა. ნუ ცოტა რომ მე მგონი ძალიან დაღამდა. არა, სიტყვები მე აი რო გიყურებ რაღაც დროის მერე უკვე გაგწურავ კი არა, გაგიწურავ მეთქი უნდა მეთქვა და მე რო გიყურებ ხო ხედავ ვერ ვლაპარაკობ ნორმალურად. აი ხო და მეც ეგრე მჭირს რა, ძალიან რომ მიყვარხარ ხო იცი და ენა მერმის ვერ ვამბავ ერთმანეთს აზრებს. კარგი. აი ესე დავაფიქსირე. პასტა და ფურცელი მოიტანე, მოიტანე ერთ. კალამი და ფურცელი საიდან მოვიტანო? არა გაქვს, ფლომასტერიც არა გაქვს? არა, არ მაქვს. კარგი, ტექსტი დაიმახსოვრე. და აი ზუსტად ეს უნდა მიმღერო, სულ ორ წუთიანია. შენ აღვიძებ ჩემში ამ კარიშხალს, გიყურებ და შენი მელოტი მთიშავს, შამპუნი განდე, მელოტესთან ბრძოლით, ყველა გზა თმამდე მიგიყვანს და ვიპოვ. და დაიწყე. დაიწყე. არ არსებობს. დაიწყე. შანსი არის ნოლი რა, რას მეუბნები? კარგად ხო ხარ? დაიწყე. შანსი არა, ეს ორი მე კარგი, კარგი. მეორე სურვილია. ერთ ხელში სამი ათასგულაში არ მოუნდა თან სიყვარულის ახსნა, თან ის სიმღერა, ცეკვა, თამაში, ფანური. კარგი, ეხა კარგად მომისმინე. ეხა კარგად მომისმინე. ჰა. ეს სურვილი მართლა არ გეთვლება, იმიტომ რომ სათანადოდ არ იყო ჩაბარებული. ეგ შენ რატო აი ეხა მომისმინე და ჯერ მერე შენ ილაპარაკე. სხვანაირად არ შემიძლია. ჩემი მაქსიმუმი. ხო და რაც შეგიძლია, ყველაზე ადვილ რაღაცას გთხოვ რა. აი რაც შეგიძლია, ამაზე ადვილ რაღაცას შენ მე ვერ გაგაკეთებ. შენ მე ვერ გაგაკეთებინებ. ეხა შემომხედე კარგად. ჩემი სურვილია, რომ უბრალოდ აი ესე დადი. გვერდით. ცოტა უკან გაიწე და დადი. ანუ მესამე სურვილია ეს. რა მესამე? მეთამაშე მოიგე და მითხარი და დაუდგები, არ არის პრობლემა. აი სიყვარული ავხსენი და ვსიო, საკმარისია. ნუ ჭინჭყრო. მოიგე, რატო ერთ თამაშში სამ სურვილს რანაირად მეუბნები? იმღერე, ვერ ჩააბარე, სიყვარული ახსენი, გვერდულად დადექი, ოპ ოპ ოპ. და სიყვარულიც ვერ ახსენი და გვერდულადაც ვერ დადექი. ბიჭო, ანუ ნახე, სიყვარული ავხსენი. მეტი არ შემიძლია, ჩემი მაქსიმუმი ჩავდე თქო გითხარი, მართლა ოღონდ. ო, კაი, მოდი აქ ჩემი, აუ. შენ როგორ ხარ? ბალაი, მეგობრებო. აუ, ნერვებს მიშლის რა ეს გოგო, დედას გეფიცები რა, შაქარი გამიჩინა თო. ყველა მალაი ვაფშე. ნერვებს შაქარი გამიჩინა რა. ჩვენს ვალაიქოთ. გვერდულად კი არა, ეხა იმაზე დავაყენებ, ორ ხელზე დავაყენებ, მიდი. ყველას ლაიქებ, ცოტა ვარდები რომ ის ჩაიგდო. შოთი მადლობა. ვარდი. გიყვარს ვარდები. სვანი მადლობა. ლევი მოიყვანე ახლა. არა. ნატან ჯერ გებლად მართლა ეს არ მიცნობს ჯერ ისე თამაშება და ესე ჰუმანურად და თბილად რომ ვუდგები. არ ყველა მალაიქებ ცოტა ვარდები რომ იქს ჩაიგდეს რა. მე არ მახსოვს. ვარდები ცოტა რო იქ ჩაივარ. გალაიქე. და ყველამ გაიღვიძეთ 510 კაცი ვართ მეგობრებო, კვანცი მადლობა. ეგ არის X3 გვერთება, გაბედე და ირმა მადლობა. 500 კაცი. ოთხი ვარდი გვინდა guys and ladies. ეხა X3 რო ჩაირთვება მაშინ აჩი გვინი ყველა. შევავსეთ, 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 მადლობა. ანაბი მადლობა. წავიდა ყველამ ერთად X3. გაბედე მადლობა. დაიდო X5 და ყველამ ერთ ოპა! ყველამ ერთად X3 და X5. ხო, მიდი X5 ჩვენც დავდოთ რა მეგობრებო. X5. იკა მადლობა. გვაქვს წველი ვიცი რომ გვაქვს. მადლობა. გაბედე მადლობა. X5 ჩვენ თვითონაც დავდოთ. ვაიმე, რაღაცას მიპირებენ იქიდან მე მგონი. გაბედე მადლობა. 500 კაცი ვართ ეხა არ წავაგოთ ხო? კიდე დაიდო X5 და ყველამ ერთად. ჩვენთანაც მეგობრებო. ყველამ ერთად კიდე ორი X5 და ჩაქუჩი, რავი, ყველაფერი ძლევს. შენ რამე იყოს. მადლობა ძალიან. აი ჩო. აჩი შენ გენა ვინმე წავეხმაროთ პროსტა რა. გაბედე მადლობა. აი 500 კაცი. ამოვსწრე. ბოლო ყველა და როგორც გახუთნებულა ერთი მეგობრებო და ბიძი გააკიდე X5, აქ ხარ ბიძი, გააკიდე X5? სალამი იურიჩ, როგორ ხარ ჩემი ძმა? ენზო თუ აქ ხარ 20 წამზე ისევ დააგდე X5 რა. გენაცვალე იური. თუ აქ ხარ ენზო და თუ არ გძინავს 20 წამზე კიდე დააგდე. არაფერი არ იქნება იქიდან 20 წამზე დააგდე X5 რა. წავიდა ყველამ ერთად ვაფშე. მეც უნდა გქონდეს ერთი. ლაშექს რა ვახარ ლაშექს. Snipe everyone ბიძი შენ გენაცვალე ბიძი ეკა ყველას უღრმესი ლაშექს ყველამ ერთად უეჭველი ახლოსია ძალიან. აჩიკო თქვენ გენაცვალე ძალიან ახლოსია უეჭველი. ძალიან დავაგვიარეთ გახუთნებება. ლაშექს, აჩიკო, ენზო, სამი ხელით ერთმანეთთან დავიცეთ თქვენ გენაცვალე. ეხა წანდადგები, როგორც მე გეტყვი მასე? თქვენ გენაცვალეთ. გაიწევ. კაი, მოდი თან ჩართე. რამდენი წუთი? არა, ჯერ დადგები და მერე თამაში. შენ უკვე რაღაცა ჩემი მინდა ვერ ესე შეტრიალდი, აი ეს. ესე პროფილში? არა, პირიქით. ესე? პირიქით, იქით მხარეს შეტრიალდი, აი ხო და ხელები გაშალე. ვერ ვშლი ხელებს, ეს მაღლა ავიდეს. გვერდულად ავიდეს მაღლა, არ არის პრობლემა. აჰა, ესე? ხელები გამოაჩინე. Just wait. ამბის ზემოთ დამშვიდდი? ცოტა უკან გადი. ავიდე ზემოთ, არ არის პრობლემა. ანუ არ მინდა. ხელები გაშალე, როგორც გითხარი. ესე? ესე. ესე? ხო, ცოტა კარგად. ო, ეგრე. არანორმალურია რაღაც. დატრიალდი მალე. რატო? And in my dreams, I see you, I feel you. That is how I know you. წინ იყურე. ხელები. გადაგაგდე მე ხა Across the კარგი ხო, ნუ მეჭყუბები, მერე მეჭყუბ. And spaces between us. ზემოთ აწიე ხელები. You have come to show who გოგო ნერვებს ნუ მაწყვიტავ სულ. რა საყვარლები ხართ ორივეო. ოღონდ ერთად ყავს. რასა, კაროჩე ეხა წაგებული მაგ კაბით გააკეთებს 30 ბუქას. იცი რა დავამუღამე ლევი წინაზე? ვიღაცამ მასწავლა. რა? მეც ერთ წამი. ჩათიშო, კარგად იყავ. მადარდე. ამ ღამეს აღარ დამეძინება მეგობრებო. ეხლა ამას გონია ხვეწრას დავუწყებ? მადარდე, რა სიტყვის მეზობლის ქალი, აი დარდი, აი ისე შემოგინდათ თანაც ახლა. მადარდე. ეხლა ერთ მუსიკას ჩავრთავთ, ან ცოტა სიმბოლურია ამ მომენტთან დაკავშირებით, მეგობრებო. სულ ერთი წამი. ეხლა მანაღლებს რა მოიცა ვინმე კარგს ვეძებ. ჭკუაზე არა, ისე ცეკვავს. ნუ ხო 200 კაცი უყურებს ეხლა და ცეკვავს უეჭველი. კარგი რა. -1 გოგო კიდე. Hello guys. Hello, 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 hello. Wanna play? Levi, Levi, let's go, Levi, let's go, Levi, let's go, Levi, let's go. Okay, let's play, guys. არც შეგყავთ თქვენ კეთილდღე. ეხა შეწყვეტე სამად ცეკვა. თან ვინმე ვიდეო Let's go netty netty. Le concept s'appelle Je suis fâché. On peut aller. Je suis fâché. DJ PDK. L'arrière blocage. Thank you so much, thank you so much, thank you so much. Let's go. Avec moi, tu veux jouer. Aujourd'hui là, tu vas comprendre. Deux, deux. Je suis fâché. Yes, everybody, we are having a clapping short time in the building, everybody. Forgive us, we go say family. Kazimos, Kazimos. Hey, hey, thank you so much. Oh my God, Netty, Netty, Netty. I miss family in the building, Netty, Heidi. Oh my God, Rebecca, thank you so much. Target Princess, goes everybody. Oh my God, the MVP Anna Marie. Yes, Giga, Giga. Let's go. Je suis fâché. Oh Max, oh Max, oh Max, oh Max, oh Max, oh Max, oh 777. You must welcome someone from the USA. This guy got a glove. Time was 3. It's time 3. ბიჭო, ესენი Thank you so much, Guaro Guaro. Let's go, sorry. Oh my God. Someone say Anna Marie. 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 Say meow. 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 Say Anna Marie. Anna Marie. What are you? What are you? Who are you? Who are you? Who are you? Who are you? Sasa lion. Lioness. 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 Thank you so much for the kitten. Kitten, kitten. The Leo kitten. What a kitten. Thank you so much, lady. Oh my God, in the time with you, what a snatch, lady. Let's go on Maru kitten. Meow, meow, meow. Oh my God. Good. Everybody, everybody. მე მეჭყარებოდი რა. Avocado. Je suis fâché. ალალია. კარგად. D'Afrique, la CL, 11 Son excellence, son excellence, son excellence. Amadou, Amadou Coulibaly, l'incontournable Ibrahim Makassa, Papa Adama Bictogo, respect, le père Amadou Koné, colonel Watao, l'arrière blocage. C'est le dernier blocage. გოჩა ღვინიაშვილის გოჩა არის თეთრი ესეთი, ოღონდ რა. გოჩა ღვინიაშვილი მაგონებს აი ემათ, აგე გოჩა როცა ეკვავს ხოლმე ესეც ეკვავს ზუსტად. Let's go, let's go, everybody. გოჩა გოჩა მაქსა. Anonymous Masaka Manazas. Oh my God, China Matata. Yes, Anonymous, thank you so much for coming. We hope you for the great everybody. Yes, everybody. Yes, baby. Yes, baby. Yes, baby. Anna Marie, Anna Marie, Rebecca, Avocado, everybody, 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 Mami Chula, Awa, everybody, just so love so much, sniper, oh my God. Oh my for playing, guys. sniping. Oh. Thanks for playing, guys. Somebody say Anne Marie, Anne Marie, Anne Marie, Anne Marie, Anne Marie, Oh my. Sasa Neti, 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 Anna Marie, Anna Marie, Rebecca, everybody, Everybody. Let's get 100 for the family. Let's go. That's Anna Marie. Anna Marie. Anna Marie. Anna Marie. Let's go for Anna Marie energy, everybody. 10, 20, 30, 40, 50, 60, 70, 80, 90, 100. That's Anna Marie. Anna Marie. Anna Marie. Anna Marie. Let's go for everybody. 10, 10, 20, 30, 40, 50, 60, 70, 80 90, 100. Someone say everybody. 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 Someone say family. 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 Netty. Netty. Everybody. Everybody. Kazimose. Avocado. Avocado. And everybody. And everybody. Thank you so much. Thank you so much, Rebecca and everybody. Thank you so much. Thank you so much. May God award you abundantly. Thank you so much for changing lives in Africa. Oh my God. Showtime. Mami Chula, Mami Chula. Thank you so much for the roses. Cosmo Oh the same, well done. Someone that love everybody. Let's go and marry. Love you so much. Everybody are pushing. Up when the tune them drop. Turn it up low to the top non-stop. Place a mash up when the tune them drop. Turn it up low to the top non-stop. Place a mash up when the tune them drop. Whole place back from the front to the back. When we are part of the thing, no shop. Latia, Latia, thank you so much, everybody. Mash up the place when you walk in, everything lit. And everybody wanna vibe, everybody get high like them have a big split. Turn it up, Mr. Party, party, like in the scene. Everybody we go. Turn it up, Mr. Party, party, one by one we not miss. Jump. Beatrice Williams, you most welcome. Guest, you most welcome. Damian, you most welcome. Number one we not miss. Oh my God, Giga, Giga. You must welcome Giga. Turn it up low to the top non-stop. Place a mash up when the tune them drop. Turn it up low to the top non-stop. Oh my God. When the tune them drop. Whole place. Yeah, Ivan Shim. You must welcome Leslie, Allen, look at you must welcome. People are move like the dance floor hot. Oh my God, Ilan Oil. Yeah, thank you so much, everybody. Let's go, everybody. Let's go, everybody. Sonia, thank you so much. Let's go, everybody. Emma Lewis, you're most welcome. Yes, I think it's Allen. Oh my God, graphic, you're most welcome. Anna Marie. Oh my motivation and emotion, you're most welcome. Wendy, Wendy, you're most welcome. Del Madrid, you're most welcome. Ara. Everybody, we go, you're tapping the skin. Anna Marie. Oh my God. The lioness. Meow. Turn it up low to the top non-stop. Place a mash up when the tune them drop. Turn it up low to the top non-stop. Place a mash up when the tune them drop. Turn it up low to the top non-stop. Place a mash up when the tune them drop. Whole place back from the front to the back. When we are part of the thing, no hot. Oh my God, Zaza, you must welcome Zaha. ვაფშე არავის არ გავაკეთებდი ცხოვრებაში. თუ უსწორდება ჩემთან, მე ისეც არავის არაფერს არ ვუკეთებ, რომ რაღაცა ანუ ვაწყენი, ნუ რაღაც ეგეთი. მეც ადამიანი ვარ, შეიძლება. ბაში. Young դելավ всё մի արա, ջղենամ եմ արդեն։ Young VPN-ով ես առնում։ Բարև ընկերես, պրիվետ աշ ես։ Մի արա, դե Young արդեն ջղայնացա։ Դու հելի չդզվար կյանք, չես տեղից։ Լայվից հելնեմ։ ხმასანცენა და ძლივს შევირიკე და. წამზე ისხუპ და ყველან. ჩემი დეტალი აუ, მაგრამ აპადეშქებ თმა ხო ორივე დედას გეცემი აი ჯიგრები ხართ ხო? დაიდო ის ხუთი და ყველამ ერთად ვაფშე. რა ვერ გაიგებ მე შენთან ვერ ვიდაინე. აუ აი იმ კორჟიკთან არ წავაგო. რაპუნცელი! ოპა, მახო! რაპუნცელი აჩი თქვენ გენაცვალეთ! ნոր ჰელე actually. Երդվում եմ ես եւ մի երկու երեք ժամ առաջ եմ ելել, ես էլ եմ նոր հելել։ Уйди отсюда, коржик. Когда ты можешь что со мной выигрывать, а? Уйди отсюда, коржик. Я тебе 20 минут назад отправил игру. Когда ты меня выиграл? Когда? Один раз скажи мне. Когда? Ара, всегда, всегда. А всегда? Когда Ты для меня очень слаб. Ты для Давай, меня говори, очень слаб. говори. Нету Ты времени. помнишь, у меня две, короче, viewers были, я тебе победил. Что были? У тебя были 400 viewers, люди. У меня две. Я тебя победил. Не помнишь это? Когда? А уйди отсюда, не хочу с тобой общаться больше. Уйди. იმენა ტირია რო უგებ ბიჭო. წვეთში ტირია რო უგებ ბიჭო. ესეთი არაფერი არ მინახია. მახო რა პუნჩ ემზო. აჩი თქვენ გენაცვალეთ. ვინმე ცოტა ისეთი არა მყავს ახალი ვინმე ანა არა იმას აქეთ ჩამრთოს. ჰა ლევი მანქანის ფულს როდის და რაპუნცელი მე თვითონ არა მყავს მანქანა. მაგრამ შევაგროვებ და გამოგიგზავნი რაპუნცელი. ლევი ჯიჯი და რაპუნცელი ჩემ დედას გეფიცები აი მახო შენ ჯიჯის და რაპუნცელს რამდენჯერ მოგიგებინებიათ ჩემთვის და გიჟები ხართ იმენა. მოიგო და შენი დროზე მე აღარ დამაბოლო.